ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ადამიანები, რომლებმაც საქართველოს სახელი მსოფლიო მასშტაბით გაიტანეს და ასახელეს. ჩვენი საამაყო ქართველები, ოლიმპიელები, ვაჟა მარგველაშვილი და გენო პეტრიაშვილი მეგობრებო, აპლოდისმენტები. Браво. ეს ის წირედია, რაც რეალურად თქვენ გეკუთვნით. ბიჭო, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადო იმ სიხარულისთვის, ბედნიერებისთვის, რომელიც მოგვანიჭეთ და რომელსაც კიდევ მრავალი წელი დარწმუნებული ვარ, მოემიანიჭებთ ქართულ მაყურებელს და ვამაყობ თქვენით და მიხარია, რომ დღეს ჩემი სტუმრები ხართ და გაგიცანით რა. აი ესე მარტივად, ეს იყო გულწრფელი, რაც ამ აკამ სცენარში არ წერია და დანარჩენს მე გავუყვეთ. აი ხარ. მე წმინდა ვისარგებლო შემთხვევით და გულშემატკივარს და თითოეულ თქვენთანგანს მადლობა გითხრათ. მართლა მნიშვნელოვანია ჩვენთვის და საკმაოდ დიდი მადლობა ყველას. გაიხარეთ, გენო, გაიხარეთ, ბიჭებო. მოკლედ, ორივე გორიდან ხართ. ხო? ხო და ამდენი მოჭიდავე რომ ჩახვედით ახლა გორიდან. იაპონიაში დარწმუნებული ვარ, რამ ხელა გონიათ გორი ახლა იაპონელებს, ალბათ ძალიან დიდი, ხო, რომ ამდენი საიდან ჩამოვიდა, თან სულ გორიდან ჩადიან ხოლმე ხშირ შემთხვევაში ყველა ოლიმპიადაზე, არა მარტო იაპონიაში. კი, კი და ბევრს უნდა ჩვენთან ჩამოსვლა და ვარჯიში. ოღონდ რომ ახლა დიდი ახლა რომ დავფიქრდი, ამდენი ქვეყანა რომ ანუ ბოლო ოლიმპიადაზე სამი ვერცხლი ქონდა გორს და ხო ბევრი ქვეყანაა რომ საერთოდ მედალი არა. მედალი არა, კი, რასლაპარაკი. ყველაზე საინტერესო იყო კიდე რომ ანუ წინა ოლიმპიადაზე ხო მარტო მეცხრე სკოლა დავამთავროთ გორის მე და ხინჩეგაშვილმა რადომ ჩემ მაძმაკაცმა და ოქრო და ბრინჯაო ჰქონდა და წარმოიდგინე ახლა ამდენ ქვეყანას გაასწრო მარტო მეცხრე სკოლამ რა გორის აი მარტო მეცკი მოიკითხოთ მეცხრე სკოლა მოიკითხოთ აკედე აი ოლიმპიადიდან ან ნებისმიერი სხვა ტურნირიდან ჩამოტანილ თასში ვაშლით უჩაგიწყიათ გორში კი ჩემთან სოფელში ბევრჯერ გავუკეთები ესეც რა ფერე ჩემი გორის მართლა ანუ თასი ჩაოდო კი რა თქმა უნდა ეს ჩაოლიბრივი წესი და ფასი იმატებს იმ ვაშლის შესაბამისად იმიტომ რომ ის რაღაცა მე უფრო ძვირად იყინება ეხა გამოტყდით ამდენი მოჭიდავე ხართ გორიდან რაღაცაშია მან საქმე გორის კატლეტში დოპინგი ხო არა? კი, ისეთ კატლეტს აკეთებენ და დიდი არის თან და მე რაღაცა სუბანშია. და შენუბანში კეთება? ანუ დოპინგის ის შენთანაა იქ. კი, რაღაცა არის აშკარად რა, მე მგონი მოდი რეკლამას გავაკეთოთ რომ უნდა ხო არის აი ქუთაისში ბიკერტია საქაბაბი, ანუ ხშირად დავდო აი ისე არწავალ დასავლეთ საქართველოში ვარ გავიარო რა და აწი ისე აწახვიდე რომ მეც არ დამირეკო თან. კი ბატონო, აი შევთანხმდეთ ამაში. მაშინ შეც გამოიარე გორში. კი ბატონო, ეს აი ავტომატურად და მე რო ვიქნები გონსი აუცილებლად გირეკავ შენ. კი ბატონო. აი უამრავი მოჭიდავია გორიდან და რა მაინტერესებს, იცით, თუ არის ვინმე ისეთი გორელი, ვისაც აი ყური აქვს თელი. ვაჟი, ვინ არის ეგეთი? რავი, ეგეთი არა უნდა მაქსიმუმ. როგორ განიხილავ ეს? გორში ავტობუსის შოფერს, ტაქსის, ყველას ყურია უზგათ თელი. ალბათ ვიქნებიან ახლა ეგეთები და რამდენიმე ისეთი ადამიანები. ხო. ვისაც ძიდაობაზე არ გაულია რა. ერთი ვერ გაიხსენეს პირად ადამიანი რომ მე ვფიქრობ ყველა ოჯახში ვიღაცას ექნება. აი ყველაზე кайია ყველა. ან გორები თუ ხარ ერთ ყური აუცილებლად თელი არ უნდა ქონდეს ბოლომდე. ისეთი სპორტული ქალაქია რომ ესმის კი ბატონო. გინდა არ გინდა წდება. ისე აუცნაური აი შენია ეს რატო არის ეგრე თქვენ რას ფიქრობთ? აი რომ აი ამდენი ესე წარმატებული სპორტსმენი გორიდან ხართ. მარტო გორი არა, იმიტომ რომ საქართველოსში თვითონ ნუ კი ქართველიერი ვართ ისეთი მებრძოლი, ისტორიასაც რომ გადავავლოთ თქვენ. რა თქმა უნდა. ჩვენი ისტორია ბრძოლაზე და გამძლეობაზეა და აქედან გამომდინარე ესეთ სპორტებში სადაც ბრძოლა საჭირო ბატალია რკო. კი. და გორს ეხა ძალიან დიდი საჭიდაო ისტორია აქვს. თან დავამატებდი იმას, რომ გორში 7 საათის მერე არაფერი არ მუშაობს და გინდა არ გინდა უნდა იყოს. დაიჭინავს. რატომ გამოგდის ძიუდო? ვაჟა, ეს ახლა უფრო შენთან ეს ქართველებს ესე კარგად. ან მე ხა გეტყვი ჩემ აზრს და მე შენ მითხარი შენი აზრი რა. გენო, შენ შეგიძლია ჩაერთო სპორტსმენი კაცი. აი სტუმარი რომ მოგდის ოჯახში. მე ხო გაშვებაზე პრობლემა გვაქვს. აი ბიჭო, არ წახვიდე, მოდი აგერ შემოდი და ესო ქაჩავთ ხოლმე რა და ამ ქაჩვაში ხან ძირს აგდებ, ხან რაღაცა ილესწავლობ და რაღაცა ეგეთი ამბავი. ბავშვობიდანვე ვეჩვევით, ვაჭიდაობა. ნენელა. გადახტას ეს ხოლმე რესტორანში, გამიშვენე უნდა გადავიხადო და არა მე გადავიდე. საზოგადოებრივი ტრანსპორტიც მე უნდა გადავიხადო, არა როგორ გეკადება. აი რაგიტომ ნენელა პროფესიონალი სპორტის გადავიწყობდეს ხე? კი, რა თქმა უნდა. ა შენც ასე დაიწყე და მე ვარ არა, ამიტომ არის. ა ეგრე ხო? ვაჟამაც ეგრე დაიწყო და მე ნელა გადავედი სპორტში, სპორტში, კი ბატონო. გენო, შენ თუ გაიხსენებ ოლიმპიადიდან რამე კურიოზს, თუ მაგის გახსენებაც არ გინდა. სუკურიოზი არის, ხო? ზოგადად
შეკრება ახალი მზადება დაუიწყეთ და იქ ვადაობდით რა, რომ ოლიმპიადის თემას ვინც იხსენებს, ანუ ჩემ თემას, იმ ძმაკაცს კარგავ რა, აღარ ვაგზელებთ ურთიერთობას, იმენად ცოტა ნერვებზე არა, ჩათვალე არც მითქვამს, ეს ხუმრობა შენი ჭირი რას ლაპარაკობ. ის დაწერა იმას, მე მოიყვან ასე ხელის გამოგეუბნები რაღაცა მოხდა ჩვენ შორის. არა, გენო, შეხედე? ვინც დაწერა ეს ხუმრობა, რომ მორჩება გადაცემა, ესე მოგიტან ხელის გულზე. მე არაფერ შუაში არა ვარ. დავივიწყოთ. გენო, ერთი წუთით რომ დაგაბრუნონ ოლიმპიადაზე, აი, რას შეცვლით? 5 წამით დამაბრუნონ. 5 წამი. არაუშოს. არაუ, რას ლაპარაკობ? რომელიც გადავდოთ ახლა? შენ ხარ ფანტაზიის. და არა მარტო, შენ ჩვენი ოქროს ბიჭები, ჩვენ ხარ ჩვენი ოქროს მედალოსნები და ყველაზე მაგრები საერთოდ ვინც კი ჭიდაობს თუ ძიუდოშია თუ რაც წაკეთებენ, ყველა უფრო მართლა ვამბობ რა გულწრფელად. ამ ოლიმპიადის შემდეგ, ნუ არა მარტო ამ ოლიმპიადის შემდეგ, ახლა სხვა ტურნირების შემდეგაც, აი დამოკიდებულება ხალხის ახლა ქუჩაში როგორ დადიხართ, როგორია, ანუ ნუ დარწმუნებული ვარო დიდი სიყვარულით და გეფერებიან გლოცავენ, მაგრამ თელიერი როგორ შეიძლება ქართველი კაცი ჭიდაობდეს და არ გაგეხარდეს იმის გამარჯობა, აი პირიქით რა, მაგრამ უცნაური შემთხვევებიც იქნებოდა. ხო, აი მაგალითად რამდენიმე ხნის წინ შეკრებიდან წამოვედით, გავისეინეთ რა, თბილისში ჩამოვედით რაღაცა. ხო. დავაგემოვნეთ საჭმელები, ეხა ხო ცუ დიეტაზე ხარ, სპორტულ კვებაზე მონატრებული და მოვდივართ იქიდან და ხო, დასაშვები სიჩქარე რაც არის 110 კმ/სთ მოვდივარ, შეიძლება ცოტა მეტიც რა და უკიდან მითეს ფარებს მანქანა და თან ასიგნალებს და ალბათ მეთქი ჩვენი დანახვა ხო ან ნომერზე გვიცნო ან რაღაცა, ანუ სუჩემნაირები ვიზივართ რა მანქანაში, ზოგი სუქანი, ზოგი დიდი, უფტეთ ხო და ფარებს გვინთებს და ეხა მივხვდი რომ არ უხარია ჩვენი დანახვა აშკარად რაღაცას მეძახებს და ხელი თვანიშნე რომ ხო ხედავ ჩემ წინაც მანქანა მიდის მეთქი რა, მაინც დაუთმე და ამა რა იფიქრა, არ ვიცი, ხა და გააჩერეო რა. ო. იღბლიანი ყო. მე ხა რო გადავხედე პატარა, ანუ შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, ხა სუსტია რა ჩვენზე და წადი რამეთი გაიარე, კიდე ესე უშვები ხელით და ესე მიშვება რა. ვაიმე დედა. უიმე. თავდე ხა მაჩვენებელი და გავაჩერე და გადავედი მეთქი. თან გზა ორი ადამიანი არის ჩემში ამ დროს, რომ ხა ეგრევე გადმოათრიო, ხუში წავავლო თუ ვუთხრა ჯიგულად რა გინდა ძმაო ქართველები არა ვარ ტრანს მაგინებ ან რაღაცა და მივედი ახო და ესე არც გადმოვიდა და გადმოდი მეთქი ერთი რა გინდა და ისე მათოლიერებს და ამხედა დამხედა და სპორტსმენი ხარო და ხო მეთქი სპორტსმენი ვარ და გადმოდი წადი წადი მაშინო რა ესე ფეითვალისა და დავიდა რა იქ როგორი გულისხმიერი ადამიანი იყან მეთქი მადლობ ძმა დაგინდო და იქით გაპაწია ხო და წავიდა რა უცბად რა სიჩქარით და შემოვტრია ლიდა ეს სამხელა ბიჭები ზივართ და რა გითხრა და მეთქი გვაპატია ბიჭებო გავატარეთ ერთი ახლა ერთი კაცია მოსული ხოდა იძახის არანაკლები მოჭიდავე ვარო ხო და შემოვა თუ არ იქნებით წინააღმდეგი შემოვიდეს რა ვიცი კი ბატონო მოგზანდი გენაცოლე გეცოდინება, შენ გუშინიყავი ოლიმპიადაზე და მე დავამთავრე უკვე. ამახარ გენო. როგორ ახარ ბიჭებო? კარგად. მოგესალმებათ. სამგზის თავისუფალი სტილის 4-ის ბერძნულ რომაული აფერისტიჯი ბიჭებას. ასევით როგორ ახარ გენო? შენ გეკუტუნე. ჩივი, რანაირ მოჭიდავე ხარ ახლა? ყურე ქიყურებ და ყურებიც არ გაქვს ანტრეული. ყურები შენ ადრე არ მისდევთ ვარ ეგენი ასე იყო ახლა დეიმბრო ვარჯიშის და მიდუა პატარა. სხვათა შორის გენო მომისმინდა რა ერთხელ არ ახსენე შენ ჯაბოვიჩი გენო თუ წარმატებულია ეს არის ჯაბოვიჩის დამსახურება იმიტომ რომ ვინც ამან დაარტყა ტატანზე ძირს ყველა ჩემი ნავარჯიშებია მაგენ და მე გამეიყურებია რა გარგა ახლა გიორგი მომის არ გეცნო ზა დამწყები ბოში ხარ და იზედი გულში არ გაჩეიდო რო ჩეიდო რა უნდა მიქნა მაგრამ მოჭიდავე ვარ მომისე გიო ამათ ახე ემახსოვრებათ შენ გეყუტუნო ჩემი თავი მოჭიდავე ბიჭები არიან მე მიძახოთენ იღბლიანი ჯაბოვიჩი მოდისო საერთოდ საჭიდაო სამყაროში ახლა იღბლიანი ჯაბოვიჩი ალბათ იმიტომ რომ არც ერთი ბძოლა არ გაქვს აგებული არც ერთი ბძოლა არა გაბო ბიზიკო საფრანგეთში ერთხელ მოწინააღმდეგე ძირს დამარტყა არევის არეგონა თუ გადავრჩებოთ იღბლიანი ჯაბოვიჩიო ჩათედა დამარტეს აა შენი პირველი წარმატება რომელი იყო თუ იყო საერთოდ? პირველი წარმატება ეს იყო უზბეკეთში, უზბეკეთში მშობლებმა გამომიყვანეს 12 წლის ნორჩი უზბეკი ბიჭი. 5 რაუნდი ვიჭიდავე და ეს იყო ნომების შერკინება, გაცო. აპა ჯაბოვიჩი, აპა უზბეკი, აპა ჯაბოვიჩი, აპა უზბეკი და მე 6 რაუნდი
ბევრი წვალების მე გენო ვიციო გადმევიღე და დავკარიჯე. კი მართალია მაშინ მე 28 წლის ვიყავი, მაგრამ ჭიდაობას ასაკი არა ახაცო. ჭიდაობას და შეერკინე ეს ორი ტიტანი ერთმანეთს. პირველი როდესაც მე საერთო ჭიდაობა არ ყოფილა იავარდებით და ტატამებით მოფენილი ჩემი გზები და როდე ვიწყე ჭიდაობა აბსოლუტურში მივიღე მონაწილეობა და აბსოლუტურად ყველა წავაგე. ამამბე მისფერე ის გითხარი აი საერთოდ თუ აგიღია მედალი. მედალი კი გიორგი, ხუთი მედალი მაქვს ოქროსი აღებული და მადლობა ჩემ ნათლიებს ხუთივეს. საფირმოილეთი თუ გაქვს? საფირმოილეთი ეგი ა ოპა ფეხი მე შენწონაში ფეხი საფირმოილეთი ჭიდაობისას. ჭიდაობისას არა ფულის თხოვნა რომ იმდა ხოლო იმისთვის მედალი შეგონია გოუსვერ სადამარგოცა ფულს. აი იყო ახა ბიჭო, კი ახა მედლები და მენდლები და იგერი ფასები ბევრი ვაკვარა. ჩინები. იქ ჩინმედლები, კაცო. იყო ახლა რაღაცა, მახსოვს, მახსოვს მოწინააღმდეგები ისე დამარტყა გაბო ბიძიკო ძირს, რო წამოვდე კი ფეხზე საჯი გადავკოსნე მოწინააღმდეგის მაგრამ რაღაცა მოხდა ტვიში რაღაცები და ეგარი ვეცოსლია რა უშავა. ნეშ მაგის ვეცოსლია ვისაც. ო, ჩემ თავზე მოუყვები თუ არა, შენზე ვიცოდი ის. პირადი მწვრთელი თუ ყავს? პირადი მწვრთელი შენგან მოწონებული, მაგრამ შეჯიბზე მე როცა გავდივარ, პირადი მწვრთელი არ მიმყავს. იმიტომ რომ გაბო ბიძიკო, მე ისეთ ფიზიკური მომზადება მაქვს, მე ღმერთის იმედზე უფრო ვარ ზამიკო, ვიდრე მწვრთელის იმედზე და. აა, აა, შეგები, აბა მილი შევაჯიბრო, შენი მწვრთელი და ჩემი მწვრთელი, ჩემ მწვრთელ მერწე რამით რაიცი? ჯაბოვიჩ, როდესაც ტატამზე გაყვალ შენ გეყუტუნე, მე ბეჭებშიო, ასე მითხა. წაისვით, ანზე караკი და თაპლიო. მე ვთხარი, წველი ახლა караკი და თაპლი თუ მაქვს, სახლიდან რა გამომიყვა შეუდანა. და გადავიცი, გამი ვიძიო, ეხლა. უბაყუნე დილას აღავა. დიდი, დიდი. გავ ახლა ო! მივადეკი დიდ ოდიო ზურგიროვნებას. ჩიგუამესადეს. ჩიგუამესადე დიდი ქართული ჯიმის დანელი. ჯიმის ბაბუა. კულაკ დანელი. და კოსტა მაისურაძე ყავს სახით და პორტრეტი ჭიგო ბაბუაჩოს და ბაღდაჩი სპორტის სასახლის წინ ბაღდაჩი არ გარბარტო თბილისში არა სპორტის სასახლე ბაღდაჩი სპორტის სასახლის წინ ბაბუაჩემი ძეგლი 100-ია წაცეული კარმა წაქცია კარმა რა თავიდან ვიასე დაგი იმიტომ რომ არევი საუნახია ფეხსემგო არევი საუნახია ჩიმი ხო პირველივე წუთზე აი მაგალითად თქოს მოწინააღმდეგე დამაცე შეგეხუტუნე ე მაიც მე უყვარვარ ესმეთ ის რაღაცა კინკლაობთ ერთმანეთში სპარინგოთ მაგრამ უყვარო პირველივე წუთი გამახსენდა და როდესაც შევდგი ტატამზე ფეხი პირველივე წამზე მოწინააღმდეგე დავარტყი ძირთან მსვლელმა მითხრა ჯაბოვით კაი ბიჭი ხარ შენ და კაცებში გადაგიყვა ნაციო მანდილოსანი იყო ის ასე დავარტყმევინე ხელი წემედი ახლა მიჯებო კაია თქვენთან საუბარი მუსაიფი მაგრამ მე ბოშოი მელოდებიან ოლიმპიადისტვის ვამზადებ თან ეს ფორმა ილიას სულამალიძისა თუ არ მიუტანე გადაირევა ბოში და აბა ჩვენი ცი გენო რა დაგა ფოტოები დენაცალე კიდევ ერთხელ უგმეს მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველაფრისთვის რა ჯერ პირველ რიგში იმ დიდი წარმატებებისთვის კიდევ ერთხელ ვიტყვით არ დავიღლები რომელსაც გჩუქნით ჩვენ ქართველებს და ჩვენ თქვენით ყოველთვის ვამაყობთ ვიამაყებთ მომავალშიც დარწმუნებული ვარ და უამრავ წარმატებას გისურვებთ გენო ახლა უნდა დაგემშვიდობო მე შენ და ვაჟასაც მაგრამ იმედია ბოლო წამს რამე არ შეიცვლება არა არა